ხან იმის არ გესმოდათ ხან, მაგრამ ეს ნუ საბოლოო ჯამში, აი ეხლა რაც ხდება თქვენს ეთერში, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, იმიტომ რომ ამის გჯეროდათ მაინც თქვენც დათმეთ რაღაცები, სხვამ დათმო, მოკლედ ეს არის თუ გინდა რომ მართლა ბრძოლა, ანუ ბრძოლას მიაღწიო გამარჯვებით, ხო? და ლევანმა სწორედ ეს იმედი ჩაუსახა იმ ადამიანებს, რა თქმა უნდა, ეხლა ნაციონალური მოძრაობის მომხრეებს და ესე ვთქვათ, სხვა პარტიებისაც, რომლებიც ეხლა ესე გამობრძობილი არიან ბრძოლაში, გასაგებია, მაგრამ აი ზუსტად რუსთაველზე მდგომ ადამიანებს. ანუ ფაქტიურად მან მისცა, როგორ ვთქვი, საკვები რაღაცნაირად და უთხრა, რომ მარტო ჩემზე კი არ არის, ანუ მე მოგყვებით ბოლომდე, მაგრამ თქვენც უნდა მომყვეთ ბოლომდე და საერთოდ ყველა ერთმანეთს უნდა მივყვეთ. ანუ თუ ყველა ერთმანეთს არ მივყვებით, მაშინ აღმოვჩნდებით რუსეთში. ანუ რეალური პრობლემა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია წინა თვეებისგან განსხვავებით. ძალიან ბევრმა რუსთაველზე მდგომმა ახალგაზრდამ და არა.